ერთი გოგო, რომელიც წკიპზეა შემდგარი. თუ ეხლა აი ეხლა იაპონელი რომ გამოდის ის დამარცხდება, ეს გამარჯვებული აღმოჩნდება. გამიგეთ? თუ ის დამარცხდება, თუ იმას რაღაცა შეიძლება, არა და ის უნდა გახდეს ჩემპიონი. და რატომღაც ეკრანზე სულ ამას უჩვენებდნენ. ეს დგას, როგორ აი ასე და ალბათ მთელ ბოღმას უგზავნის, მთელ თრობას და აბა წაიქეცე, აბა ესე, აბა ესე და აზრს გავლენა აქვს შემოძვირფასება. და ეს გოგო მართლაც არ წაიქცა. მთელმა უზარმაზარმა დარბაზმა ამოიოხრა და ეს როგორ ხვტოდა მაღლა. აი ესეთ გამარჯვება ადამიანს გამხდის მე? მე კი, ხო, მე დამრჩა გამარჯვება, მაგრამ იქნებ უნდა კიდეც გავიგო, რომ იმასაც ეკუთვნოდა და აი ქართული ბალადის არ იყოს, იქნება ვეფხის დედაი, ჩემზე მწარე და სტირისა, წავიდე სამძიმარ უთხრა შვილისაო. აი ესეთი დედობა და არა ის, რომ ჩემი შვილი შენ შვილსა სჯობდეს..